ისე შეხვედრა მინდოდა ძალიან, ეხა თქვენ ისეთი მაინც ერთ-ერთი ყველაზე ისეთი შემართული ჟურნალისტი ბრძანდებით, თუნდაც ეს კახეთ არ გამოდის სიტუაციაში, რომ გავიხსენეთ იმ ძველიდან მოყოლებული როგორც ჟურნალისტურ გამოძიებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი დღეს თუ მიგიმართავთ ესეთი გამოძიებებისთვის დავუშვათ იგივე მერაბიშვილის სტრუქტურის და ეს სიტუაციები როგორ არის დღეს? მე თვითონ ვატარებდი ჟურნალისტურ გამოძიებას ელექტროენერგიის ტარიფთან დაკავშირებით და აღმოვაჩინე, რომ საქართველოში ყოფილა ყველაზე უფრო ძვირი ელექტროენერგიის ტარიფი. და სიმართლე რომ გითხრათ, როდესაც ეს ყველაფერი გავარკვია, რომ ენგურჰესზე 0.5 თეთრი ჩდებოდა ელექტროენერგიის მუშაობა, რომელსაც შემდეგ ჩვენ 17 თეთრად ყიდდნენ და დაუბეჭდა ჟურნალისტური გამოძიება, რაღაც აი კარგახანს ველოდებოდი, რომ რაიმე ტიპის რეაგირება ამ ყველაფერს მოყვებოდა. თუ მაინტერესებდა გამერკვეს აკაშმა მართლა იყიდა ეს თვითმფრინავი თუ არ იყიდა. რომ გარკვე უნდა ჩაატარო ჟურნალისტური გამოძიება, რომ ჩაატარო უნდა მიმართო ვინმეს, მიმართე სახელმწიფო კანცელარიას ოფიციალურად ესეთი წერილი დილით 9 თუ 10 საათი იყო, როცა ეს წერილი ჩავაბარე. როგორც თქვენ არ მიგიღიათ იმ წერილზე პასუხი, ისე არ მიგიღია მეც იმ წერილზე პასუხი. გესმით რას ამ ეხლა უფრო გართულდა ჟურნალისტური გამოძიების ჩატარება. აღარ არის ისეთი ხელმისაწვდომი თუნდაც ის ინფორმაცია ამ დროს ადმინისტრაციული კოდექსი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ინფორმაციას ვითხოვთ, არის ბატონის ზურაბადეიშვილის დაწერილი თავის დროს. ესეთი პარადოქსების ქვეყანა. შევარდნაძის პერიოდთან შედარებით, აი ამ პერიოდს და იმ პერიოდს რა ადარებს? გაცილებით უფრო მობიერი რეჟიმი იყო ის, თუ ერთნაირი იყო, თუ ის უარესი იყო, თუ როგორ ფიქრობთ? აი მაგალითად. იცით რა, მე შევარდნაძის პერიოდსაც მოდით გავყოფ ორ ნაწილად. ხო, პირველი ნაწილი, როდესაც ის მოვიდა ხელისუფლებაში და იყრებდა ძალაუფლებას, მე მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, რეპორტიორი, ძალიან ისეთ კიკინებიანი, ინტერესიანი გოგო დავბოდი ყველგან, სადაც გამიშვებდნენ და აი იმ პერიოდში იყო საშნელი რეპრესიები ამ ზიადისტების მიმართ. მე არ შემიძლია არ გამხსენო უამრავი ნაწამები ადამიანი და ეს იყო ჩემი აი ციხე, რატომ არის ჩემთვის რაღაც მშობლიური ადგილი. იმპერიოდს ძალიან ხშირად შევდიოდი ციხეში, განსაკუთრებით რეზბავნიცაზე. იქ იყო შეპარვის მეთოდები, აფლარს გადაიხდიდი, მოკლედ ეტყოდი, რომ ვიღაც ბიძაშვილი ან მამიდაშვილი ყავდა, ის პატიმარის გაფრთხილებული ყამიშეს და იპარებოდი და ვაკეთებდი ინტერვიუებს ასე შემდეგ. იქ იყო არანორმალურად, არაადამიანურად ნაწამები, სადაც იკლაური მაგალითად, რომელსაც დუღარე გადაასხეს სხეულზე და ფეხები ტყავდა ჩამოკიდებული და ურტყამდა. მოსახურდია მოხდები იყვნენ გუნდისტარ, მაგალითად ვიქტორ დომხოვსკი, რომელიც ეხლა პოლონეთში ზუსტად არ ვიცი, არ მგონია რომ პოლიტიკური დევნილის თავშესაფრით სარგებლობდეს, მაგრამ ეს ისეთ როგორი პერიოდი იყო, ჩემ თვალწინ ამ ადამიანებით ამ დროს დახვრეტა მიუსაჯეს და ეს და ახლობით აი 98-19 წლიდან გარკვეული გარდატეხა გესმით. ეს რეჟიმი გახდა უფრო ლიბერალური, ადამიანები იყვნენ კორუმპირებულები, მაგრამ ეშინოდათ ჟურნალისტები დაუშვათ. დღეს უკვე არაფერად არ გაგდებენ, არავინ არ ხი, თუ შენ გინდოდა ყოფილიყავ მოსყიდული და ვინმეს მხარეს ყოფილიყავ, კი ბატონო, იქნებოდი, მაგრამ თუ შენ გინდოდა რომ ყოფილიყავ რეალურად დამოუკიდებელი, ეხლა უფრო ბევრი ნაღბები ამ გზაზე ჩადებული გესმით, უფრო ბევრთან შეიძლება აფეთქდე, იმიტომ რომ შეიძლება იყო დამოუკიდებელი, მაგრამ აი დღეს ცოტა უფრო კაცრი რეჟიმია, რა თვალსაზრისით. აი რატომ მოხდა? რატო აღარ არის ჟურნალისტები? წონა თქვენ როგორ გონიათ? ეხლა აი დღეს მაგალითად თვითონ ჟურნალისტებმა შეუწყოთ ამას ხელი გესმით. აი იმდენად დიდი იყო ეს ბარდების რევოლუციის გამოწვეული რაღაც აღფრთოვანება. მე
მხარეები გავხდით, გესმით, ჟურნალისტები, რაღაც მომხრეები გავხდით, სააკაშვილის, ამის, იმის და ყოველთვის აგებ ჟურნალისტი. ამიტომ დღეს უფრო მეტი სიფრთხილე მაქვს პოლიტიკოსებთან ურთიერთობაში. Სულ მინდა რომ რაღაც გარკვეულ დისტანციაზე შევინარჩუნო ეს ადამიანები რა და სულ მქონდეს იმის საშუალება რომ კრიტიკული შეკითხვა დავსო. შენ გენაცვალე, რატო მოდი ხარ ხელისუფლებაში, რატო გინდა რაღაცა წარმოგიდგენია ამ ქვეყნისთვის, რომ კარგი უნდა გააკეთო? ამ ხალხს იმდენი იარაღი აქვს კიდე შენახული ზურგს უკან და იმდენი სხვადასხვა რამის გამოგდება შეუძლიათ, რომ მე მგონია რომ ეს უფრო სერიოზულად არის ამ ადამიანებთან დასაპირისპირებლად მომზადება. ისინი ძალიან აქტიურები იყვნენ, როცა ხელისუფლებაში მოსვლა სურდათ და სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცოდით ისინი რატო მოდიოდნენ ხელისუფლებაში. თვითონ ამ ადამიანებსაც ეხლა ეტყობა ცოტა უკან დახევა. ანუ მე რაც გეუბნები ის რომ აი გიგაბოკერია, მაგალითად ის გიგაბოკერია აღარ არის, რაც ხუთი წლის წინ იყო, როცა იმის გამო რომ მე რაღაცა იგივე ვთქვი რასაც თქვენთან ვამბობ ეხლა, რომ აი შევარნაძის დროს უფრო მეტი საშუალება მქონდა ინფორმაცია მომეპოვებინა, რაღაცა მტერი ხარო და ესეთი ინგა გრიგოლიას გადაცემაში მითხრა ესეთი რაღაცები. ისე სწრაფად მოახდინეს საკუთარი თავის დისკრედიტაცია, რომ დღეს ოპოზიცია კი არ არის, ძველი ხელისუფლებაა სუსტი, იმიტომ რომ საზოგადოებას რაც არ უნდა აბსურდული რაღაცა უთხრა, უკვე ხელისუფლებაზე ყველაფერს დაიჯერებენ გესმით? და სამწუხაროა ეს, რომ ამ ადამიანებმა ასე სწრაფად შეაძლეს ხალხთან. ეს არც იყო გასაკვირი, დღენახევრია ნომში ყავს უცნობი ჯარისკაცები. კი. როგორ შეიძლება ხო ყავდეს საქართველოს უცნობი ჯარისკაცები? ეს არ არიან გმირები და ვიღაცა ვინც ხუთი სიტყვა წაიმღერა, საერთოდ ის ადამიანები არიან გმირები, გესმით? აი ძალიან გაუფასურებული ჩემთვის სამწუხაროდ. რა გმირობა არის გაუფასურებული როგორც ესე? ძალიან დიდი პროტესტის გრძნობა მაქვს და იმედი მაქვს რომ ქართული ენაცი არსებებს, საქართველოს არსებებს და ჩვენც რაღაც ამ ტანჯვის თუ უბედურების თუ აი შინაგანად რომ კარგები არა ვართ და ამიტომ ბევრი უბედურება რომ გვაქვს, ქუჩაში რომ გავდივართ და ძალიან ძიმე აურა, ეს როდეს მე დასრულდება ამ გამოცდის პერიოდს გავივლით და იმედი მაქვს რომ გადავრჩები. თუმცა აი ეს ლოგიკაზე ადგას. პაკისტანელი კაცი, პაკისტანელი კაცი! ველაზე მაგარი სურათი მსოფლიოში და за побег так за дистат беги беги ну где бы ты был был куда пошел тюрьма стой беги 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 читать ისე მოიცხოვრეთ, რომ არ ვიფიქროთ მანდახან იქნება, მაგრამ ვცდები. იქნება ეს ქვეყანა მართლა საომარ პოლიგონად უნდათ რომ აქციო. ისე რომ მოიქცევით, რომ შემდეგ ერთმანეთს თვალებში შეხვდეთ. მე ხუთი წელი წარმოიდგინე. იყო ომი, სისხლი, ავანტურა, ტყუილი, პროვოკაცია, ფილიპტამები, შიში, არასტაბილურობა, უგემოვნებობა, უნიჭობა, უსინდისობა, უმადურობა, სრული სიგიჟე და სრული სირცხვილი. სამაგიეროდ იყო დაგებული გზები, იყო შეღებილი სახლები, იყო სწრაფო ნატოსკე, მაპი, აიპაპი, იყო სიღნაღი, როგორც ყველაზე მაგარი ქალაქი, წითელი ავტობუსები, წინ გამორეცხილი საწყალი ხალხი, სკოლაში შეხისმული